მოგესალმებით ვეიპერებო ყველა ქვეყნისა და განსაკუთრებით საქართველოსავ თქვენთან ერთად არის ისევ მაიკი და მოგესალმებით არხზე Robox Vapes. Რა თქმა უნდა მორიგი ვეიპ მიმოხილვაში. დღეს გვაქვს მორიგი პოდი კრეატიული დიზაინის შეიძლება ესე ჩაითვალოს Smok-ისგან, რომელიც არის tiner პოდი, ანუ tiner პატარა ვარო. ეგრეთ წოდებული საკრედიტო ბარათის ფორმის მქონე პოდი, რომელიც საკრედიტო ბარათს რითი გავს ჯერ ვერ მივხვდი. ანუ ფორმა, თორე რა იმეტი აქვს და აი მithვერთობი. აი Smok-ი რო არის ეს მოძრაობს. ეხა კამერაში არა, მაგრამ და გეძახის მიიყიდე, თუმცა ყუჩი, აი მყუჩი და აი მყუჩიც რეებიც არის. რამდენად მოგვანდომებს ყიდვას, ამას ჩვენ რა თქმა უნდა მიმოხილვაში გავიგებთ. საკმაოდ საინტერესო პოდი ჩანს პირველი შეხედვით ახლა კი რა თქმა უნდა. გადავედით მიმოხილვაზე და ვნახოთ თუ რა ბიჭია, როგორი და ასე შემდეგ. წავედით. Tiner კიტი, ანუ tiner პატარა, მოპატარაო ქართულად არ ვიცი, გვაქვს ლურჯი ესეთი silver blue და გვაქვს blue purple, რომელსაც მე გავხსნი. რა ვიცი, კარდის shape-ი, ანუ კარდის დიზაინი აქვს კრედიტ კარტის, tiner's მაგით ქვია. 700 მახიანი შიდა ელემენტი, 25 ვატი, ესე ვთქვათ, მაქსიმუმი სიმძლავრე, adjustable, რაც ნიშნავს, რომ ჩვენი თუ არეგულირებთ. Air activated, ანუ ნაფაზის დარტყმისას თვითონ აქტიურდება 4 მლ სითხის ტევადობა და 0.8-იანი მეშთქოილი. სტანდარტული გაფრთხილება Smok-ის, user manual-ი, ესეთი საგარანტიო თუ არ ვიცი რაც ქვია. ჩიპსები მადაგასკარის პინგვინებისთვის და თვითონ აპარატი და USB კაბელი, USB Type-C კაბელი, რომელიც სტანდარტულზე 4 სანტიმეტრით გრძელი ჩანს. მადლობა Smok-ს ამისთვის, თუმცა პლუსში სანამ გადავალ დავიწყებ მინუსით, რომ ერთი პოდი დგას, მხოლოდ ერთი, არანაირი ექსტრა. არ ვიცი. აი ესე გამოიყურება. საკმაოდ თხელია, კარგაძის ხელში, კარგი მეტალის კონსტრუქცია. და გვაქვს ესეთი tineris ტიპოგრაფია, 700 მაჰი, designed by Smok. 700 მაჰი Photoshop-ში Ctrl-T ზემოთ რატო არის გაწერილი, არ ვიცი, მაგრამ მაინც აქ გვაქვს Smok-ის ლოგო და აქ გვაქვს ესეთი დასასკანირებელი. 1 2 3 4 5 კლიკით თავს აპარატს, აი გვაქვს ესეთი პატარა ეკრანი, სადაც არის რა თქმა უნდა ვატები, წინაღობა კოილის, ნაფაზების რაოდენობა, რომელიც 73 ნაფაზს ანახებს, ნახმარი აპარატი შემოგხდენეს, ხუმრობ, ჯერ კოილი არც დგას და ელემენტის ხანგრძლივობა 84% და თვითონ ელემენტიც რაც რო აწერია კარგია. რაც შეეხება coils, ამოვიღოთ, აქ გვაქვს დამცველი, open, მადლობთ. Coil, აი აწერია, რომ mesh 0.8 არის, ჩვენი აი ისეთი ტიპოგრაფია, რომ თვალით დანახვა მიჭირს და კამერას საერთოდ დანახვა უჭირს და best 2 აწერია, ანუ 2 არის best 20 ვატზე არის საუკეთესო. და აი ესეთი დიზაინი, აი ხედავ შეგნით coils, პირველად ხედავ ესეთ რაღაცას, ნუ ესეთი პოდები მინახია, მაგრამ coil-ი რო ჩანდეს, ესე მკვეთრა და ესეთ დიზაინით, ამას მართლა პირველად ხედავ. და აი გვაქვს ესეთი ანუ მინიმუმი სითხე, სადამდეც უნდა იყოს, რომლის სწორედ პირდაპირ აი ბამბაზე გადის, რაც, რა ვიცი, ყველას ამას უხსნი ხოლმე და აი ეს უსვავს ხას, რას ვიძახი ხოლმე. Coil-ში, აი ბამბა სადაც ჩანს, იმის დაბლა სითხეს არასდროს არ უნდა ჩამოწდეთ. Filling port-ი აი გვერდიდან აქ. Salt ამაში არ ჩავასხავ, არ მინდა რატომღაც. ხო, ამაში ჩაოლებრივად ესე თავით ჯეგრულად თავსდება, არანაირი პრობლემის გარეშე და ჩვენი tiner პოდი Smok-ისგან არანაირი ზედმეტი რაღაც. ეს ღილაკი, fire ღილაკი არ არის, ერთადერთი ღილაკი აქვს ამას. 1 2 3 4 5 კლიკით თიშავს აპარატს, 1 2 3 4 5 კლიკით თავს აპარატს და ერთადერთი ფუნქციონალი არის ვატების აწევა, 1 2 3 ვატები დაიწყებს სიმციმს და თითო კლიკით მივდივართ ზემოთ. მაქსიმალური არის 25, 25-ის მერე ავტომატურად გადავა 5 ვატზე. მოდი ახლა ავიყვან 20 ვატზე და всё. თავისით მორჩება სიმციმს და ეს არის და ეს. ვიზუალი ნამდვილად კარგი აქვს.
ეხლა კი პრინციპში გადავიდეთ მიმოხილვის კამერაზე და დანარჩენი გავიაროთ იქ. წავედით. დავბრუნდით, თქვენს წინაშეა თინერ პოდი სმოკისგან. აი ხელთ მაქვს თინერ პოდი, საკმაოდ კარგად გამოიყურება ხელში. საკრედიტო ბარათის რა გითხრათ, მაგრამ აი რაღაც პატარა ვიწრო. აი აქვს ერთადერთი წერტილი, საჰაერო airflow. ეს airflow ამის. ქვემოთ გვაქვს მიმოხილვაში დამოვიწყდა და USB Type-C პორტი, აი აქ ქვემოდან. და რა ვიცი, აი ესე გამოიყურება ჩვენი 700 მაჰიანი აპარატი. აი გვაქვს earth-piece, რასაც ეძახიან earth-piece, კი არა, month-piece, ანუ პირში ჩასადები, ქართულად რო ვთქვათ, მხარე, აი აქეთ. და რა ვიცი, სოლტი არ ჩავასხი, არც მაღალი ნიკოტინი არ ჩავასხი, უბრალოდ გასასინჯად მისხია სამიანი ნიკოტინი 20 ვატზე. წავედით. დიზაინის მიუხედავად მეგონა რომ პირში რატომღაც ძალიან უმადური და უჟმური ტიპი იქნებოდა, მაგრამ შევცდი. საკმაოდ კარგად ჯდება პირში და კარგადაც ხსნის გემოს, გაგიკვირდებათ. ორთქლის რაოდენობა რა თქმა უნდა სტანდარტული პოდია, არანაირი ვაი რა ხდება ორთქლი და cloud chasing-ი. საკმაოდ კომფორტულია ეს, რაც არის პლუსი, დიზაინიც პლუსია, მაგრამ დავიწყეთ მინუსები. რატომ ხდება მორიგი ეს, რომ აი ამის ამოღება მიწევს, რომ სითხე გავავსო, აი სადმე რამხელა არის ზემოდან, ან ზემოდან დააყრი, ან გვერდიდან, აქედანვე, ან ეს რო აღარ მომიწიოს, ეს ერთი. მეორე, სმოკი ყოველთვის, აი რა ვიცი, 2 ქოილი მინიმუმ მოყვება, რატო არის აქ ერთი პოდი. ანუ ამ შემთხვევაში მთლიანი პოდებია, ქოლს ვერ ვაცალკევებთ პოდისგან, მაგრამ სადაც ეს აქ ჩანს, თუ ბიუჯეტის თემაში გააკეთეს, ხო შეიძლება რომ ეს ქოლი მოძრეს და მოყოლოდა ერთი აი ცარიელი პოდი და 2 ქოილი, რასაც მოკისულ აკეთებს. ნუ ამაზე თუ გადავიდნენ, მაშინ 2 ეს მოყოლოდა. ჩემი პრობლემა არ არის, რავი. ყველას 2 მოყვება თითქმის. ნუ სმოკს განსაკუთრებით აი 98% შემთხვევაში 2 ქოილი მოყვება, ამას რატომ მოყვება? 1 არ ვიცი. 3 რომ მოყოლდა ვაფშე მაგარი. 2 რომ მოყვება, რატომღაც თავს დაზღვეულად გრძნობს სტანდარტული ვეიპერი, რომ იცი რომ სათათარიგო გაქვს და ამ კონკრეტულ შემთხვევაში ამას თუ ყიდულობ, არანაირი სათათარიგო არ გაქვს, მეტიც იცი რომ ქოილებში აქ ფულს ვერ დაზოგავ, ყიდულობ თლიან პოდს სამწუხაროდ, რაც მინუსია. თუმცა airflow საკმაოდ კარგია, გემო საკმაოდ კარგია და საკმაოდ კომპაქტური პოდია ამ ყველაფრის მიუხედავადაც. არც მეტი, არც ნაკლები 7.5 ქულას უწერ ჩვენ Tiner Kids Smok-ისგან. აი ეს რო 2 ქონო და 8.5-ს თავისუფლად დავწერდი. იმის მიუხედავად რომ აი თითქოს დიდია, საკმაოდ კარგი ყოველდღიურად სატარებელია, რადგან მსუბუქია. ჯიბეში ჩაიგდებ, რა ვიცი, არ შეგიშლის ხელს რაღაც საფულეზე პატარაა, ბარათის ხელა მართლა ოღონდ ცოტა რა თქმა უნდა განიერია ბარათზე. ჭირდება ეგ, რომ იყოს ეგეთი, თორე ელემენტი არ ექნებოდა. 7.5 ქულა Tiner Podkits ჩემგან, ჩვენ კი ერთმანეთს შევხვდებით შემდეგ მიმოხილვაში. თქვენთან ერთად იყო არის და იქნება მაიკი. მომავალ შეხვედრამდე. Peace.